საქართველოს ეროვნული ბანკი ფინანსური ორგანიზაციების მიერ სესხის ან კრედიტის ამოღებასთან დაკავშირებით ეთიკის კოდექსის ამოქმედებას გეგმავს. დოკუმენტის მიხედვით ფინანსურ ორგანიზაციებს ეკრძალებათ მომხმარებლების შევიწროვება, ზეწოლა, შეურაცხყოფა, მუქარა და მათთვის არასწორი ინფორმაციის მიწოდება. კერძოდ, ეკრძალებათ თავი წარუდგინონ აღსრულების ბიუროს წარმომადგენლად ან უთხრან, რომ სესხის გადაუხდელობის შემთხვევაში დააპატიმრებენ. ეროვნულ ბანკში ამბობენ, რომ მსგავსი შემთხვევები საფინანსო ორგანიზაციების მხრიდან მომხმარებლების მიმართ რამდენჯერმე ფიქსირდა, რაც ეთიკის კოდექსის შემუშავების ერთ-ერთი მიზეზი გახდა. ამჯერად ჩვენ შევიმუშავეთ ეთიკის კოდექსი, რომელიც უფრო დეტალებში აწესრიგებს აი ამ ურთიერთობებს და რომლის მიზანია სესხის ამოღების პროცესში ფინანსური ორგანიზაციების ურთიერთობას მომხმარებლებთან ჰქონდეს საქმიანი და ზრდილობიანი ფორმა. ამ მხრივ პრობლემები რაოდენობრივად ბევრი არ იყო, თუმცა ბუნებრივია, ჩვენ ჰქონდა ინფორმაცია, რომ სხვადასხვა ფინანსური ორგანიზაციების მიერ ან ეგრეთ წოდებული სესხის ამოღები ორგანიზაციების მიერ ზოგჯერ იყოლოდა ეთიკის ნორმები. დარღვევის შემთხვევაში შეგვეძლება ასევე გარკვეული სანქციები გამოვიყენოთ. თუმცა ფიქრობ, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ზოგადად პრინციპებზე ვთანხმდებით, იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში, რომ მსგავს დარღვევები მასობრივი არ იქნება. არასამთავრობო ორგანიზაცია, საზოგადოება და ბანკებში ამბობენ, რომ ფინანსური ორგანიზაციების მიერ სესხის ან კრედიტის ამოღებასთან დაკავშირებით ეთიკის კოდექსის ამოქმედება აუცილებელია, რადგან იყო შემთხვევები, როდესაც მომხმარებლები ორგანიზაციის ხელხაზზე რეკავდნენ და მუქარისა და ზეწოლის ფაქტების შესახებ ატყობინებდნენ. გიორგი კეპულაძის თქმით, აუცილებელია არა მხოლოდ ამოქმედდეს ეთიკის კოდექსი, არამედ მკაცრად გაკონტროლდეს მისი აღსრულებაც. შირად იყო, როდესაც გვირეკავდნენ, გვეუბნებოდნენ, რომ აი დამირეკეს რაღაცა აღსრულების ბიუროდან, არა და აღსრულების ბიუროდან კი რაღაცა საახსრულებლო იმიდან, კომპანიიდან, მცირე კომპანიიდან და დამემუქრე, რომ აი მეზობლებს გავაგებინებ, ან მოვიდნენ და ყოფილი სამართალდამცველები იყვნენ და იარაღი მაჩვენეს, აი იარაღით იყვნენ თვითონ, აი აჩვენეს, ანუ კი არა მოიღეს იარაღი, უბრალოდ აგზომინეს, აი ჩვენ იარაღით ვარ, სამართალდამცველები ვართ და შეიძლება პრობლემები შეგექმნათ. ანუ რა გარკვეული მორალური ზეწოლა და მუქარა ხორციელდება ხოლმე და ჩვენ გვიყვებოდნენ ამის შესახებ მომხმარებლები. ჩვენ რა თქმა უნდა ვურჩევდით, რომ თუ ცდებოდა ამ ადამიანების მოქმედება კანონებს გამოეძახებინათ პატრული, მაგრამ ხშირად მოგეხსენებათ, როდესაც ადამიანი წარმოიდგინეთ, რომ ისედაც დაზაფრულია, სესხს ვერ იხდის, შეშინებულია, ნერვიულობს, ეხლა იმას დამატებით, რომ კიდე სამართალდამცველების ჩარევა არ სურს პროცესში და ცდილობს მშვიდობიანად მოაგვაროს. თუ ეროვნულმა ბანკმა თავის ხელში აიღო პრინციპში მთლიანად საფინანსო სექტორის დარეგულირება და ის არის მთელი სექტორის მარეგულირებელი, მან უნდა გააკონტროლოს კიდეც და ადმინისტრირება გაუწიოს მის მიერ მიღებული სხვადასხვა ნორმატიული აქტების შესრულებას. ცნობისათვის, ფინანსური ორგანიზაციების მიერ სესხის ან კრედიტის ამოღებასთან დაკავშირებით ეთიკის კოდექსის ამოქმედების შემდეგ, თუ ფინანსური ორგანიზაცია არ შეასრულებს ამ დებულებით დადგენილ მოთხოვნებს და პრინციპებს, საქართველოს ეროვნული ბანკი უფლებამოსილია მის მიმართ გამოიყენოს კანონმდებლობით გათვალისწინებული სანქციები.